ბაგრატის ტაძარი ისევ იმ პროექტით აღდგება, რა პროექტითაც მისი აღდგენა აქამდე მიმდინარეობდა. მის შესახებ დღეს კულტურის სამინისტროში ნიკარ ურუამ ბაგრატის რეაბილიტაციის პროექტის პრეზენტაციის დროს განაცხადა. პრეზენტაციაზე კულტურის მინისტრმა და ძეგლთა დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელმა დეტალურად ისაუბრეს ბაგრატის ტაძარზე მიმდინარე სამუშაოების შესახებ. პროექტის აღწერაში მონაწილეობა იტალიელმა არქიტექტორმა იუნესკოს კონსულტანტმა ანდრია ბრუნომ მიიღო. საპატრიარქომ პრეზენტაციაზე განცხადება გააკეთა, სადაც ხელისუფლებას თხოვა ტაძრის დასავლეთ ნაწილი ისე აღადგინონ, რომ მაქსიმალურად შეინარჩუნონ ბაგრატის ძველი ელემენტები. ნიკარ ურუა დარწმუნებულია, რომ აღდგენის შემდეგ ბაგრატის ტაძარი ისევ იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაში დარჩება. ბუნებრივია ესეთ პროექტებს ყოველთვის ასე თანხებს. ათასნაირი მითმა მოთქმა, ათასნაირი ჭორი, ხშირ შემთხვევაში დესტრუქციული ქმედებებიც, იმიტომ რომ არსებობს ძალები, რომლებსაც ბუნებრივია ძალიან უნდათ, რომ ნებისმიერი მიზეზით საქართველოში განხეთქილება ჩამოაყო. ნებისმიერი თემის პოლიტიზაცია მოხდეს, ნებისმიერი საგანი იქცეს დავის და შუღლის წინაპირობად. იმის გამო, რომ ეს არ დიდი ხნის წინ დაწყებული პროექტი, გააზრებული, დასაბუთებული, ყველა საერთაშორისო ნორმასთან შეთანადებული და ეს პირველ რიგში იუნესკოს წამყვანი ექსპერტების აღიარება, რა თქმა უნდა, ბაგრატის ტაძარი იქნება ისე წარმოდგენილი იუნესკოს სიაში, როგორც ის იმსახურებს, მთელი თავისი მრავალ ათწლიანი რეკონსტრუქციის ისტორიით.